განსაკუთრებული სპორტის სახეობა, რომელიც სასარგებლოა ორგანიზმის თითქმის ყველა სისტემისათვის. ამაღლებს სხეულის საერთო ტონუსს, ასევე ეხმარება დაძაბულობის მოხსნას. ვარჯიშის ეფექტურობა წყალში არანაკლებია ვიდრე ხმელეთზე. ცურვის პოზიტიური ზეგავლენა ორგანიზმზე ძალიან ფართოა. ის ქვეხმარება ვებრძოლო ზედმეტწონას, აძლიერებს გულს, ახანგრძლივებს სიცოცხლეს, ცურვა წვავს იმდენ კალორიებს და ცხიმებს რამდენსაც სირბილი, აერობიკა და ალპინიზმი. ამიტომაც შეიძლება მისი რეკომენდირება ზედმეტი წონის წინააღმდეგ ბრძოლისათვის. 30-45 წუთი დღეში გატარებული აუში ადიდებს ნივთიერებათა ცვლის სიჩქარეს ორგანიზმში, რომელიც ხელს უწყობს კალორიებისა და ცხიმების წვას. წყლის წინააღმდეგობა უფრო დიდია ვიდრე ჰაერის, ამიტომ ყველა კუნთი მუშაობს ინტენსიურად და ვარჯიშების ეფექტი წყალში უფრო დიდია ვიდრე ხმელეთზე. ცურვა ხსნის სტრეს, ამშვიდებს, აძლევს ენერგიის მუხც ორგანიზმს, ამიტომ ჩემი რჩევა იქნება, რაც შეიძლება მეტი ვიცურავოთ. ხოლო ვინც ცურვა არ იცით, არასდროს არ არის გვიანი ისწავლოთ.